finish and you finish your job. Okay, can you know? I will show you. Georgia is still occupied by teachers. Strategic planning framework. This is the major laws on the remove again and then replan again. Poland შეეძლო ძალები საქართველოს ნამდვილად სტრატეგიულ პარტნიორები არიან. ისინი გვეხმარებიან ჩვენ შეეძლო ძალების განვითარებაში. მათ აღებული აქვთ მიმართულება სპეციალური ძალების განვითარებისა და სამხრეთ პოლიციის განვითარების. შესაბამისად გენერალ შტაბის და გენერალ შტაბის უფროს და გენერალ შტაბის დელეგაციის სტუმრობა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. მათ გავაცანით მიმდინარე პროცესები, მიმდინარე რეფორმები შეეღებულ ძალებში და ასევე დავსახეთ მომავალი თანამშრომლობის გეგმები. შეხვედრაზე განვიხილეთ სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივები და ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის შესახებ არსებული საკითხები. ჩვენ გავაგრძელებთ სამხედრო სფეროში თანამშრომლობას, რადგან ჩვენ ვხედავთ საქართველოს როგორც სტაბილურობის და უსაფრთხოების საყრდენს, ასევე იმას, თუ რამდენად მნიშვნელოვანი წვლილი შეუძლია შეიტანოს ევროპის უსაფრთხოებაში საქართველოს შეიარაღებულმა ძალებმა.